დეგოლზე საუბრის შემდეგ კომენტარებში საფრანგეთის ისტორიის ყველაზე ბნელ, არაკომფორტულ და სირცხვილით მოცულ ფურცელზე გადავედით. მეკითხებით, რას ვფიქრობ ვიშის რეჟიმსა და ფილიპ პეტენზე. თუ საკითხს პოლიტიკური კაპიტულაციის წელს შევხედავთ, ვიშის რეჟიმი არის კლასიკური მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება სახელმწიფო სუვერენიტეტის ილუზია ნაცისტური გერმანიის ინტერესების სამსახურში ჩადგეს. მთავარი მორალური და ისტორიული პარადოქსი კი თავად მარშალ პეტენის ფიგურაშია. კაცი, რომელიც პირველ მსოფლიო ომში ვერდენის ბრძოლის ლეგენდარული გმირი და ერისმხსნელი იყო, მეორე მსოფლიო ომში საკუთარი ხელით მოაწერა ხელი საფრანგეთის კაპიტულაციას და მარიონეტული ფაშისტური რეჟიმის არქიტექტორი გახდა. მისი მენეჯმენტი აკადემიურად რომ შევაფასოთ, იყო სრული მორალური კრახი. რეჟიმმა წესრიგით შენარჩუნების მოტივით ნებაყოფილობით დაიწყო ანტისემიტური კანონების გატარება და 10,000-ობით საკუთარი მოქალაქის საკონცენტრაციო ბანაკებში დეპორტაცია. მოკლედ რომ შევაჯამოთ, პეტენმა დაამტკიცა, რომ ისტორიაში წარსული დამსახურებები ვერაფრით აბალანსებს აწმყოს ღალატს. ომის შემდეგ მას სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს, რაც დეგოლმა მარშალის ხანდაზმულობისა და ძველეღვაწლის გამო სამუდამო პატიმრობით შეუცვალა. საინტერესოა, თქვენი აზრით, არის თუ არა კოლაბორაციონიზმი გამართლებული მაშინ, როცა მიზანი თითქოს ერის ფიზიკური გადარჩენაა, თუ ეს ყოველგვარი პირობის გარეშე დანაშაულია?